ელა ნახე ქორწილის ფოტოები. შლაპე კარალიოკი მაქვს, ნაყიდი. ესე იგი რა მოაყვანინა ეს სამშვილიანი გოგო ცუდად მე არ ვიცი რა. რამე ხო არა ჭამე მეთქი მაგას ვფიქრობ. ეგრე მგონია მეც. ვირის ტვინი? ვლაპარაკობ ტელეფონზე მე მგონი. გოგო ლიანა იყო მაგათ ქორწილში და თურმე ხალხი სულ დამშეული წასულა ქორწილიდან, იმდენად არაფერი არ იჭმეოდა თურმე. რაღაცა გაყიდული ბლინჩიკები ეყარათ მე მგონი მაგიდაზე. ხო. რა ბლინჩიკები გოგო არაჩვეულებრივი ჩახლაკული გავაკეთე დილით. აყვა ახლა ესეც კუდი. არავითარი ბლინჩიკები ხა მეორე არ მომიშალოთ. ვაიმე ადუღდა წყალი. ლელა დამელოდე ორი წუთი რა გეხვეწები. მოდი გეხვეწები ვიყიდოთ რა ბლინჩიკი. გამომეცადე ფეხებში ნომეტები რა. მინდა. არა მე მე შენ. აუ ნუ მაჭრევ ხოლმე ეგრე. რა გჭირთ ხალხო ისმის ტელეფონში ყველაფერი გაუთიშე მაინც. ლელა, გოგო, კარზეა ვიღაცა ზარს რეკავს ხო და დაგირეკავ ორ წუთში რა. კაი. შენ თუ არ მიგასიკვდილო მაგის.